საავადმყოფო ტრანზიტი მომავალ კვირას პარლამენტში მასტრერისთან დაკავშირებული განხილვები დაიწყება. საკანონმდებლო ინიციატივას მართველი გუნდი ბიუროს ხდომაზე წარმოადგენს. კანონის დამტკიცების შემთხვევაში ყველა საკაბელო ტელევიზია ვალდებულია თავის ფსელში ყველა ტელეკომპანია ჩართოს. შესაბამისი ინიციატივით პარლამენტს კამპანია ესშენ გეხებას მონაწილე ორგანიზაციებმა და ჟურნალისტებმა მიმართეს. ამ საკითხზე მართველი გუნდის თანხმობა რუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ დაადასტურა. ეს არის კომერციული შეთანხმება, რომელიც წარმოადგენს ორი კომერციული სუბიექტის მოლაპარაკების თემას. მაგრამ არსებობს ერთადერთი გამონაკლისი ამ პრინციპიდან. ეს გამონაკლისი შეეხება საარჩევნო პერიოდს, როდესაც საზოგადოების განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული ყურადღების საგანს წარმოადგენს სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. ზუსტად იგივე კამპანია ესშენ გეხება თითქმის ორი თვის განმავლობაში უშედეგოდ ითხოვდა. მაშინ მართველმა გუნდმა მასკერზე უარი თქვა, თუმცა პოზიცია მალევე შეიცვალა და სავალდებულო ტრანზიტი მხოლოდ წინა საარჩევნოდ, ანუ ორი თვით დაუშვა. იმის დასტურად, რომ გლობალ ტივის ანტენების დაყადაღება მედიის გავრცელებისთვის ხელი შეშლასთან არაფერ შეშლა. ბოლო დღეებში ჩვენ რაც ვიხილეთ პროცესი არ უკავშირდება არანაირად მაუწყებლობის გავრცელებას, ეს იყო პირდაპირი მცდელობა ამ მომრჩევლის მოსყიდვის, საკმაოდ ძვირადღირებული საჩუქრის გადაცემის მიზნით, ამიტომაც ქართულმა სამართალდამცავებმა და ქართულმა მართლმსაჯულებამ ეს ღონისძიებები აღკვეთა. მართველ გუნდთან ერთად ევროპაში კარგად აპრობირებულ მასკერის პრინციპს ევროპული ღირებულებების მიმდევარი კოალიცია ევროპული საქართველოსთვის მიუღებლად მიიჩნევდა. დღეს უკვე ამ თემაზე კომენტარს მეცხრე არხთან არაკეთებენ. სრული მარაზმი და იმედია, რომ ჩვენ პარლამენტში ამას სერიოზულად არ განიხილავენ. ეს კანონი თუ იქნა ესეთი სახით მიღებული, ან ეს საერთოდ განხილული, ეს იქნება უბრალოდ კერძო საკუთრების უფლების შელახვა. ის რაც მიუღებელი იყო არასამთავრობოების ერთი ნაწილისთვის, ტექნიკურად შეუძლებელი იყო თავად საკაბელო მაუწყებლისთვის. თუმცა ტექნიკურად შეუძლებელი პირველი კანონმდებლის განცხადების შემდეგ შესაძლებელი გახდა. როგორც მთავრობამ ზანაც იგრე იქნება ბაქრაძემ თქვა ის, რომ საჩვენო იმაში აუცილებლად ჩვენ დავარდეთ საკაბელო ტელევიზიას, რომ აუცილებლად გავშვან. იქნება ეგრე. საქართველოს უღარია და მე რა მე. სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით ცვლილებები მაუწყებლის შესახებ კანონში შევა. კანონპროექტს მართველი გუნდი მომავალ კვირას წარმოადგენს და სამი საკომიტეტო და სამი სასესიო განხილვის შემდეგ დაამტკიცებს.